საქართველოს დღეს დაემშვიდობება კიდევ ერთ საზოგადო მოღვაწეს და ქართული სამედიცინო სისტემის ერთ-ერთ თანამედროვე სამედიცინო სისტემის ფუძემდებელ სავთანდილ ჯორბენაძე 73 წლის ასაკში სრულად მოულოდნელად გარდაიცვალა ის და მის სახელს უკავშირდება ურთულეს 90-იან წლებში საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს და სისტემის მართვა ფაქტიურად არარსებული ბიუჯეტის ფონდების და საქმისმცოდნე ადამიანების გარემოში გუნჩი პროფესიონალების და ქვეყნის ერთგული ხალხის მოზიდვით დაიწყო, რამაც შექმნა საფუძვლები ქართული სამედიცინო სისტემის ჩამოყალიბებისთვის, რომელიც იმ დროისთვის სრულად გაპარტახებული და გაძარცვული იყო. სხვა შორის, ვიდრე მთავრობის წევრი გახდებოდა, საქართველოს ყველა ომის უშუალო მონაწილე აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების მაცხოვრებელთა ჯანმრთელობაზე პირადად მზრუნველი ომის ვეტერანები იხსენებენ ბატონი ავთოს პირად ჩართულობას და ზრუნვას დაჭრილ მეომრებზე, რომელიც როგორც რიგითი ექიმი ევლებოდა ფრონტზე და საომარ ველზე მეომარ ბიჭებს. მიუხედავად იმისა, რომ არასრული ორი წლის განმავლობაში ბატონი ავთოს საქართველოს სახელმწიფო მინისტრიც გახდათ, ის საზოგადოებას მაინც ჯანმრთელობის დაცვის მინისტრთაც დაამახსოვრდა უფრო მეტად. სადაც თუ არსებობს 8 წელიწადზე მეტი გაატარა მინისტრის რანგში, იყო არაერთი პროექტის და წამოწყების ინიციატორი და ზოგადად მე პირადად მომიწია არასრული წელიწადნახევრის მანძილზე ბატონ ავთოსთან მუშაობა და გამორჩეული გულის აქტიურობის, გულისხმიერების, გრული იმპულსურობის და იმავდროულად გამორჩეულად დიდი სიკეთის მატარებელი იყო, რომელსაც საუბარი და ურთიერთობა შეეძლო ყველასთან. ალბათ აი ამ მისი კომუნიკაბელურობის გამო არაერთხელ განხვთარა რაღაც კონსპირაციების და შეთქმულების თეორიების სამიზნეს. რეფორმატორი, რომელსაც სურდა ეხილა და ეხილა სწრაფად და შედეგის თვალსაზრისით, არამხოლოდ ჯანდაცვის, არამედ ქართული სახელმწიფო სისტემების აწყობილი მუშაობა. მსუბუქი იყოს მისთვის მშობლიური ქართული მიწა, აცხონოს ღმერთმა და არ ვიცი ახლა განგების ამბავია თუ რა არის. ავთო ჯორბენაძის გარდაცვალებიდან სამ დღეში ზეციურ საქართველოში გადაინაცვლა გამოჩენილმა ქართველმა ექიმმა, კარდიოლოგმა და მეცნიერმა, სწორედ იმ კლინიკის დამაარსებელმა და მისი სახელობისა, რომელსაც ავთანდილ ჯორბენაძე უძღვებოდა და ხელმძღვანელობდა, ქალბატონი გულიკო ჩაფიძე, ცხოვრებაში უამრავი სიკეთის და უამრავი გადატანილი ტკივილის მატარებელმა გამორჩეულად ემსახურა თავის ოჯახს და ქვეყანას და წარუშლელი კვალიდატოა საზოგადოებაში, როგორც მოღვაწემ, პროფესიონალმა, დედამ, ბებიამ, განათლოს ღმერთმა. მძიმე დღეები უდგას ჩაფიჯის სახელობის კლინიკას, მის გუნს გამძლეობა, ჯერ ბატონი ავთო, შემდეგ ქალბატონი გულიკო. გამარჯობა.